პირველი თესალონიკელთა მიმართ წიგნის 60 წმინდისა პავლე მოციქულის საკითხავი. ზმანო არ აგნებავს უმეცრება ითქვენი შესვენებულთა მათთვის, რათა არა სუხდეთ ვითარცა იგი სხვანი, რომელთა არა აქვს სასოება. რამე თუ უკეთ უგრძამს, ვითარმედ იესო ქრისტე მოკვდა და აღსდგა, ეგრეთ აღმერთმან შესვენებულნი იგი იესოს მიერ მოიყვანეს მისთანამ. ხოლო ამას გეტყვით თქვენ სიტყვითა უფლისათა, ვითარმედ ჩვენ ცხოველნი ესე, რომელ დაშტომილ ვიყვნეთ მოსვლასა მას უფლისასა, ვერ მივეწიფნეთ შესვენებულთა მათ. რამე თუ თავადი უფალი ბრძანებითა და ხმით ანგელოს თავრისათა და საღვირითა ღვთისათა, გარდა მოხდეს ზეცი და მკვდარნი იგი ქრისტეს მიერნი აღდგენ პირველად. მაშინ რა ჩვენ ცხოველნი ესე, რომელნი დაშტომილ ვიყვნეთ, მათთანავე აღვიტაცნეთ ღრუბლითა შემთხვევად უფლისა ერთაზე და ესრეთ მარადის უფლისათანავე იყოფოდეთ. და სულისაც შენისათანა, ალელუია, ალელუია, ალელუია.